obrnut. Ma da obrnut, da obrnut, da obrnut kidevs. Auchilevlat, auchilevlat da obrnut Abkhazets, imetoro sakartvelos territoria da auchilevlat chven shemadgenlobashi ikneba is. Chveni territoria igo da unaigots igve chveni. Abkhazeti dabrundeba როცა ხალხი ადგეს ფეხზე ვიბრძოლებს სხვა გზით აღარაფერია თუ არა აუცილებლად დავებრუნებ ხმართა დაგვიფაროს რომ ამაზე ფიქრიც კი საწინააღმდეგო ფიქრიც კი დაუშვებლად მიმაჩნია რა რა თქმა უნდა შეიძლება ჩვენ ვერ მოვესწროთ მაგრამ საქართველოს ყოველთვის იყო ესეთი მომენტები რომ მესხეთში მაგალითად 300 წელი თურქი იყო მაგრამ დღეს თავისუფლები ვართ ეს აუცილებლად მოხდება მან ერთი ქართველი მაინც იარსებებს ეს გარდაუვალი რა უბრალოდ არ გგონი არ ვიცი ძნელი საკითხია არ მგონი რატომ არ გგონია აა არ ვიცი ძე ბევრი პრობლემებია ჯერ ძალიან თანთან კარგისკენ არ მიდის რა არ ვიცი აა მე მგონი რომ დავიბრუნებ რა თქმა უნდა დავიბრუნებთ ამისთვის იბრძოდა მამაჩემი და იქ დაიღუპა და იმედი მაქვს რომ დავიბრუნებთ